ქუთაისის საქალაქო სასამართლომ დაკავებული მაღაროელები პატიმრობაში დატოვა. სასამართლოსთან დაკავებულების ახლობლები იყვნენ შეკრებილები. ჭიათურაში დღეს უწყვეტი პროტესტის 140 და შიმშილობის 39 დღეა. პროტესტის მონაწილეები დაკავებული თანამოქალაქეების გათავისუფლებას მოითხოვენ. ამ დროისათვის შიმშილობს 8 ადამიანი, მათ შორის 1 მერაბ სარალიძე საპატიმროში. ეს არის სრული უსამართლობა დღეს რაც დარბაზში მოხდა. ეს არის სრულიად უსამართლობა და რა ვიცი. ჩვენ არ ველოდით კიდე ამას. ეს ბიჭები არ არიან კრიმინალები, ეს არიან შრომელი ადამიანები, ესენი არიან შრომელები. და მართლა არ ველოდით და სრულიად უსამართლობა არის რაც დღეს სასამართლო დარბაზში მოხდა. სათადარიგო გეგმას ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვი, ერთ იმას ვიტყვი, რომ სანამ ეს ბიჭები გარეთ არ გამოვლენ, ჩვენ დაშლას არ ვაპირებთ და პირიქით თუ აქამდე ხმას არ ვიღებდით, დღეიდან უკვე დავიწყებთ ხმის ამოღებას, ისე როგორც საჭირო არის. იმიტომ რომ ეს არის მართლა უსამართლობა, ამას ვერ წარმოვიდგენთ ჩვენ თუ ესე მაღაროელებს დატოვებდნენ და წესიან შრომელ ადამიანებს. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არსებობს მიმალვის საფრთხე, ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე და ამიტომ დატოვეს ისევ და ისევ პატიმრობაში. ჩაინიშნა ხელთავიდან სასამართლო, ზუსტად რიცხვს და საათს გვეტყვიან. დანარჩენს ჩვენ სიტუაციას რაც შეეხება, ისევ და ისევ სამართლისთვის, ისევ და ისევ სამართლიანად და ისევ და ისევ იმ კანონების ჩარჩოში ვაგრძელებთ ბრძოლას, სანამ არ განთავისუფლებენ ჩვენ თანამებრძოლებს. გულისხმობთ შიმშილობას, ხო და პროტესტს. ნებისმიერ ფორმას. რაც კი შეიძლება, რომ კანონიერების ფარგლებში მივაღწიოთ, ყველაფერს ვეცდებით. ალბათ, საბოლოოდ მართლაც თავი უნდა გავწიროთ, რომ შედეგი ქონდეს, სხვა მეტი არაფერი შედეგი არ ქონია მაგ ყველაფერს, მაგრამ მაინც გავაგრძელებთ, სანამ შედეგი არ ექნება. მაგას არ მოვეშვებთ. მერაბ სარალიძე, გიორგი ნეფარიძე, აჩიკო ჭუმბურიძე და თენგო გველესიანი სისხლის სამართლის წესით 29 აპრილს დააკავეს. საქმეზე გამოძიება თავდაპირველად სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლის მეორე ნაწილით. გათვალისწინებული დანაშაულის ჯგუფურად ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით დაიწყო, თუმცა მოგვიანებით მათ ბრალი დაუმძიმდათ. მერაბ სარალიძესა და გიორგი ნეფარიძეს ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მასში მონაწილეობას აჩიკო ჭუმბურიძეს და თენგო გველესიანს კი მონაწილეობას ედავებიან.